საქართველოში პირველად სამუზეუმო ექსპონატები 3D ფორმატში იქნება წარმოდგენილი. ხელოვნების სასახლის ისტორია ინსტალაციით გაცოცხლება. კინოს, თეატრის, მუსიკისა და ქორეოგრაფიის მუზეუმის ფასადზე ქართველი მხატვრების ნამუშევრების ვიდეო არტის ჩვენება გამართება. საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტის სტუდენტების სადიპლომო ნამუშევარი სიყვარულისა და ქართული ტრადიციების თემას აერთიანებს. მუზეუმში მისული დამთვალიერებელი პეტრე ოცხელის, ლადო გუდიაშვილის, დავით კაკაბაძის, სერგო ქობულაძისა და სხვა მხატვრების ნახატებს მუსიკის თანხლებით ნახავს. ლიზა ციციშვილი კი ამბობთ. ხელოვნების სასახლის ისტორია და 19 საუკუნის ქართველი მხატვრების შემოქმედება. წლების წინ გამართული მეჯლისები, სიყვარულის ისტორიები პირველ ვიდეო ინსტალაციაში შევიდა. ლადო გუდიაშვილის, პეტრე ოცხელის, დავით კაკაბაძის, ირაკლი გამრეკელის, სოლიკო ვირსალაძისა და სხვა მხატვრების უნიკალური ნამუშევრები ერთი დღით ცოცხლდება. საზოგადოებრივ ურთიერთობათა ინსტიტუტის სტუდენტებმა უსათაურო სადიპლომო ნამუშევარი მუზეუმში დაცული ექსპონატებით შექმნეს. ფელი კურსი აქტიურად მუშაობდით და მაინც თემა ისეთი ფაქიზი იყო, სიყვარულის თემა, გადავწყვიტეთ, რომ ეს თემა აგვერჩია და გავყოლოდით ბოლომდე. ეს ძალიან საინტერესო იყო პროექტზე მუშაობა, რადგან აქ უნიკალური ექსპონატები ინახება და შესაბამისად ჩვენთვისაც ძალიან სასიამოვნო იყო ამ თემაზე მუშაობა. იდეა და თვითონ ეს ფაქიზი თემა, რასაც შეეხება, იცით არის, ჩვენ შევძელით და გვინდა, რომ გავაცოცხლოთ ამ სასახლეში თვითონ ის სიყვარული, რომელზედაც, რომლის საფუძველზე საერთოდ ეს ყველაფერი აშენდა. პირველი ანიმაციური მუსიკალური ნამუშევარი ღია ცისქვეშ მუზეუმის ფასადზე გამოჩნდება. შემეცნებითი და საგანმანათლებლო ინსტალაცია პირველად იმ კოსტიუმებს, ფოლკლორულ ცეკვებს და მეჯლისსაც გააცოცხლებს, რომელიც 1882 წელს ამ სასახლის გახსნაზე პრინც კონსტანტინესა და აგრაფინა ჯაფარიძეს გაუმართავდა სტუმრებს ნიღბებით დახვედრიან. იღბები ხვალინდელის საღამოს სიმბოლოცაა. ხელოვნების სასახლეში დაცული ექსპონატების ნახვა პირველად 3D ფორმატში მუზეუმში შეუსრულად გახდება შესაძლებელი. საბჭოთა პერიოდში სასახლეს ეს ულამაზესი კედელი გაფუჭდა, რკინაბეტონის კონსტრუქცია ჩაშენდა, სწორედ ამიტომ აი 12 მეტრიანი ეკრანით დაიფარება და სწორედ აქ იქნება ეს ჩვენი ულამაზესი ექსპონატების ჩვენება.